მეგობრებო, მოგესალმებით. ერთი კონკრეტული მიზეზის გამო ვთავ ამ ლაივს, იმიტომ რომ ვიწვი დროში და მითხეს ამ დროს, როცა შემოაქვს ხოლმე ტელეფონები, ძალიან ისე ვარ დროში ვიწვი ხოლმე და ამიტომ არ ვთავ ხოლმე ლაივს. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ხელმომენტი ნახეთ რა მომართვეს და ძალიან მიხარია ეს მომართვეს. Мец мамართოს და ქრისტესაც მომართოს და ვინც ეს მომართო, მე კი ვიცი ვინც მომართო, მაგრამ თუ ნახავს ამ ლაივს მოუწოდებ, რომ გამოჩდი. და რატო ვთავ ახლა ამ ვიდეოს? მოკლედ, დღეს მოგეხსენებათ, იყო ივენთი და როდესაც მოდი ახლა ჩვენ სტუმრები იცდიან გარეთ, სანამ აქ ჩვენ მობილიზაციას გავუწევთ, დახვედრას და ყველაფერს რიგზე მოვიყვათ ხოლმე, გარეთ იცდიან სტუმრები. ნიკოს და სალომეს სტუმარი იყო ერთ-ერთი ბიჭი, ალექსა ქვია, რომთანაც მეგობრობდი, მოუწონდი კიდე. ნავი თავისი რომ ვერ მიიღო ჩემთან ურთიერთობაში, ანუ რა ვიცი, ნუ მოკლედ ყველა პრაიმ ჰაუსეს კერავდა, როგორც ვიცი. მოკლედ რა, ელაპარაკებოდა ვიღაცას ტელეფონზე ეგ ადამიანი და ამ საუბრისას მაგინა. და მაგინა დედა. იქ ასევე სტუმრებში იმყოფებოდა ჩემი ერთ-ერთი დაქალი. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მე მითხრა. სიტუაცია, რომ მერიემ ვიღაცა, ანუ ეს ტიპი გოგო ჩემმა დაქალმა საერთოდ არ იცოდა, ვისი სტუმარი იყო, ვინ იყო და ასე შემდეგ. მე მოდის და მეუბნება ეს რაღაცას, რომ ვიღაცა ტიპი იყო, ვიღაცას ელაპარაკებოდა ტელეფონზე და თან გაგინებდაო რა. და მეთქი დამანახე ვინ იყო, თქო რა, რომ დამანახე, ხე მიხვდი, ხე ვიცანი ის ტიპი და იყო ნიკოს და სალომეს სტუმარი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მე ვუთხარი ნიკოს. მეთქი ეს და ეს სიტუაცია, თქო რა, არა უკაცო ამბობს, რომ მსგავსი არაფერი არ ყოფილაო. როგორც იყო და რაც იყო იყო. დაცვას გავაყვანინე ეს პიროვნება სახლიდან. და ჩემმა დაქალმა ისე აღნიშნა იმ ფაქტს, რომ არ იცოდა საერთოდ ვინ იყო, რა იყო, ვისთან იყო და ასე შემდეგ. და რო გავიდა, კიდე იზახდა რაღაცებს და თან გადაუღო მანქანას ფოტო. ну а маканаში ამ მაკანტი იყო ეს და ეს ტიპია. ანუ ნახეთ, მე მინდა იმის თქმა, რომ ჩემს მეგობარს არაფერში არ შეჭირდებოდა, რომ ეს ყველაფერი მოიტყუებინა. არ იცოდა საერთოდ ვინ იყო და რა გადაკვეთა მქონია მაგას ჩემთან. და მოკლედ, მე მომიწია სიტყვით გამოსვლა ამ ივენტს, იმიტომ რომ ანუ თვლი იმას და ფიქრობ იმას, რომ ადამიანი რა დონეზეც იმყოფება და რა შეგნებაც და თამასაც აქვს ღირებულებების, იგივე სამეგობრო საახლობლო და გულშემატკივარიც კი ყავს რა. ხოდა ადამიანს, რომელსაც ხოდა ის თქვი რა, რომ კაი, ანუ რამეს მეუბნები, სიტყვა შეურაცხყოფას მეუბნები, მითხარი. მარა დედას რატო იგინები? თუ უტრაკო ხარ? არა, სამეგობრო პერსონალი არ ვარ. ანუ ვინ გააჭვით რა ვიღაცები მისამოსებით? დაგბლოკავთ მეთ კი არა. თქვენ არც მომემატებით არც დამაკლდებით. ეგ ბიჭი ბევრის მეგობარია პრაიმ ჰაუსიდან. ხ
ხოლა იცით რა ზეკონდეთ კიდე გართულება აქ რომ მე ვიღაცას ზუკნა და ოფიციალური ქვრის ამხეველი ხალი დაუძახე ეგ და დედის გინება ერთმანეთს შეატარეს. ფიქრობს ახლა რა მოიტყოს. რა შეუჭირდებათ ყოლა აუცილებლად დავდებ მის ჩემი დაქალის მონაწერს სკრინს სადაც ჩანს მაგ ადამიანის მანქანა და მანქანის ნომერი. და ყველაზე მეტად იცი რა არის დებილობა? რომ უტრაკოები არიან და პიში ვერა ვინმერაფის ვერ მიფეთავს. აი ეგ არის რა. და მაგარი ტიპი მაშინ ხარ, როცა თუნდაც რეალური აკაუნტით, თავი რო დავანებოთ ამ ყველაფერს, რეალური აკაუნტით ადგები, ჯერ გამიიესნებ და დამილაგებ სიტუაციას და მაშინ ხარ პატივსაცებინა რა, როცა პირდაპირი ხარ და ზურგს უკან არ ლაპარაკობ რაღაცებს. აი მოკლედ მე რა წია თათა ფიგული ბერევა. აი მოკლედ რაღაცას ვიტყვი. მე მყავდა შეყვარებული და ну моклет мигемия рас ნიშნავს а როდესაც ხალატობენ სხვა ქალთან და მინდა იცოდეთ რომ მსგავს სიტუაციაში არასდროს არავის არ ჩავაყენებ არც ერთ ქალს. ანუ მესამე ადამიანი არასდროს არ ვიქნები ურთიერთობაში რა. ეს მინდა მეთქვა და ვისაც ნაგემი აქ ეს სიმწარე რას ნიშნავს იყო მესამე პირი ურთიერთობაში და რას ნიშნავს, როდესაც ღალატობენ და ღალატობს შენ საყვარელი მეორე ნახევარი. ქმარი იქნება ეს, შეყვარებული იქნება ცოლი თუ ინ. და მიჯერეთ, რომ მერე ის ადამიანი მესამე ნამდვილად აღარ იქნება არც ერთ ურთიერთობაში. ავედი ხამ. ეს მინდა რომ მომეყოლა რა, სანამ ეთერში გავა. და სანამ ნახოთ და ყველაზე მეტად რამაც დღეს მომხარა არის ეს. ძალიან მიხარია. ძალიან. ნუ ის განაც მივიღე. ეგ ძალიან მიხარია. სახემას დაკარგული რაღაცა ბინის გამო ბინა მაქ და ბინის გამო ნამდვილად არ ვარ აქ შემოს. ეგ ხოწები ხარა. იქნება დღეს ლაივი, დღეს რატო უნდა იყოს ლაივი მითხარით? არა. ირაკლი მოკართვა ვინარი? არა. მორალს ვაიმე ვიღაცა ზონძი თუ რაღაცას დამიწერს, მორალის კითხვა არა, უბრალოდ რაღაცის თქმა საკუთარ თავზე და ენა მიგდე. და ყოველთვის
არა შეიძლება ხო შეიძლება ხო ის აქცია ხმარი და ასე შემდეგ და აყენე ერთ ადგილს ხო და გისურვებ სახლობლოში მასეთი ქალი არ მოგიშალოს ღმერთმა და არც მასეთი კაცი წავედ მიყვარხართ ისე სარკე ყვარვართ კიდე მაგრამ კიდე ხართ